7 თებერვალი, რუსთავის მე-12 ციხე, 212 საკნიდან პოლიტიკური პატიმარი ნიკა გვარამია ვრცელ წერილს აქვეყნებს. წერს ოლიგარქის იმ პოლიტიკურ ტაქტიკაზე, რის მიხედვითაც საქართველოში ივანიშვილის ავტორიტარულმა მართველობამ ფესვები გაიდგა და დიდი ალბათობით ამ კარგად ნაცად ტაქტიკას ის 2024 წლის არჩევნებზეც გამოიყენებს. Ori ramrați Ivanișulis mtavari upiratesoba, pirueli misi biznis arțodna, akedan ki misi kmedebebis kronikulad mtstari prognozireba mimdinareobs. Ivanișulis mizani ertaderthia, piradi da konebis usaptkhoebis datsvis miznit, khelisuplebis uzurpatsia, manam vidre tsotskhalia. Tskhadia rats ikneba Ivanișulis strategiuli khazi 2024 tslis archevnebze, memarjvene populizmis, egre tsodebuli suverenistuli ideologia. Amkhriv kartuli otsneba sheivseba kompensatoruli mokavshireebit, vins imas ikisrebs, rasats otsneba ver. Ჩათვლის საჭიროდ. Თუმცა უკვე რაღა დარჩა, რასაც ოცნება ვერ იკისრებს. Დარჩა დამიჯერეთ. Ასეთები იქნებიან ხალხის ძალა, ექსტრემისტული მემარჯვენე პარტიები და რა თქმა უნდა საქართველოს საპატრიარქო. Oligarhi ძალაუფლების შენარჩუნებისთვის, რომ ყველაფერზე წამსვლელია, არაერთხელ დამტკიცდა. Სახელისუფლებო პროპაგანდის მთავარი ხაზი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დასავლეთისგან ტრისხატის შექმნა და საზოგადოებაში ევროატლანტიკური სტრუქტურების მიმართ გაუცხოების დათესვა. ეს კი მხოლოდ იმიტომ, რომ ივანიშვილმა საკუთარი ქონების დაკარგვის რეალური საფრთხე იგრძნო. Ხელისუფლების პირადი ტყვე ციხიდან წერს, რომ ეს მიზანი კიდევ უფრო ეფექტურად შესრულდება თუ ქვეყანაში პოლიტიკური და სოციალური პოლარიზაცია მუდმივად გაღრმავდება. Სააკაშვილის სიცოცხლე ფატალურად დასრულდება. Ტემპერატურა მუდმივად მოიმატებს და დასავლეთი სულ უფრო მეტად გაგვაკრიტიკებს. Და ვინ მოგცემს ამ ყველაფრის გათვალისწინებით ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს? Იმის გამორიცხვა, რომ ივანიშვილი ოპორტუნისტულად გადაუხევს ქვეყნისთვის ამ დამღუპველ ხაზს და მაინც მოუწევს სტატუსის საკითხის გამო ყველაფრის დათმობა, ცხადია არ შეიძლება, მაგრამ სწორედ რომ უნდა მოუწიოს. Იძულებული უნდა გახდეს. Sanam Ivanishvilis mkholot Rusetis shishi aks, es ver mokhteba. Diakh shishi da ara angarish gatseva. Siptkhile tu rame sva. Artserts ara aks shedegebis sheuktsevadobis imguaris artsmonoeba rogorts shishs. Რუსეთის შიში, რომ მართო პარტიაში ფესვგადგმულია, ამაზე მათი ყოველდღიური განცხადებები მეტყველებს. ივანიშვილმა მისი გუნდი ფლანგებად დაყო და ერთმანეთის მიყოლებით ოკუპანტის მაამებლურ განცხადებებს აკეთებინებს. Შედარებით უფრო რადიკალური ფრთაა ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა. Ივანიშვილის დეპუტატები, რომლებიც იმას კადრულობენ, რასაც შესაძლოა ოცნების ლიდერები არ ამბობდნენ, თუმცა თვლად ასეც ვერ ვიტყოდით. Bolo ert gvira ori gvira ro avigot arts ert dasqrebuli punkti ara ugia ukrainul khares da ineon bolo ert gviris kamlobashi atonda dasqrebuli punkti aigo rusman kharam raz sarchvenebs rom upiratesoba am etapse aqs rusman kharas jim shaheli romelis gamoircheva chatla keldegnale kulisebshi upro komfortulad gznobs tavs sadats is garkol motkhonobs aqerebs ევროპარლამენტის რეზოლუციას აქვს ჩვენთვის რა თქმა უნდა ჩალის ფასი მე არ თვლი კუბილიუს საქართველოს მეგობრად არც ფოტიგავს თვლი არც კაპტონ რაისა თუ რა ქვია სამართლიანობის პრინციპი დაარღვიეს არ გვევენ სიტყვის თავისუფლებას და მაშინ ქართულ ხალხს აქვს შეკითხვა რომ სად არის აქ ნამდვილი ევროპული ღირებულები საერთოდ არ გვინდა ასეთი სტატუსი დაიტოვონ თავისთვის ასეთ დროს რუსეთი პასუხს არ აყოვნებს. Ოცნების რუსულ ნარატივს, როგორც მოსალოდნელი იყო კრემლიდან ქებათა ქება მოყვა. სერგეი ლავროვი ოლიგარქის გუნდს ვაჟკაცობისთვის ემადლიერება. გრიგორი კარასინი კი იდეურ მოკავშირეს, ოცნების ხელისუფლებას მჭიდრო ურთიერთობებს თავაზობს. და ასე ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდებით რუსეთს და ვშორდებით სტრატეგიულ მოკავშირეებს. ავტორიტარიზმს ყოველთვის თან ახლავს გარკვეული ტიპის საგარეო პოლიტიკა და ესეც 2012-შივე ივანიშვილმა მკაფიოდ თქვა, მან თქვა, რომ საქართველოს გავაქრობ საერთაშორისო დღის წესრიგიდან. Და ეს გაქრობა ნიშნავს, რომ საქართველო აღარ მიდის ევროპისკენ, აღარ მიდის დასავლეთისაკენ და რუსეთის კომფორტულად გრძნობს თავს. ასეთ საქართველოს და ხო, ლავროვის და კარასინის განცხადებები ამის დასტურია. Ანუ ავტორიტარიზმი ქვეყნის შიგნით და პრორუსული პოლიტიკა ქვეყნის გარეთ ეს ერთმანეთთან ჭიდრო კავშირშია. დასავლეთში უკიდურესად დაზიანებული იმიჯის ფონზე ოლიგარქისთვის ძალაუფლების შენარჩუნების გადამწყვეტი ბრძოლა დიდი ალბათობით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება. იდეოლოგიისგან დაცლილი ოლიგარქის სლები კი ბუნდოვანია, ვინაიდან მისი მთავარი ტაქტიკა სიტუაციის მიხედვით ლავირებაა.
Masta brjola, ratom are rtuli, imitom are rtuli rom. Quella vince masta nițeles politicul oponineva, oponinevas, amodis ikidaro, biznevenușuli, ragața, sani se picrop, sani se picrop. Sinandulești, biznevenușuli, arce se picrop, arce se. Pisari tacticosi, da, rogor, scirdeba, drevandeli, probleme, zgadați, im dați, motivele, zigeți. Ხა, იგივე პრობლემების გადაწყვეტას დაჭირდება იმის საწინააღმდეგო ლაპარაკი, რასაც დღეს ლაპარაკობდა, საერთოდ არანაირი პრობლემა არ აქვს. დღეს დაიძახებს გაუმარჯოს წითელ არმიას, ხვალ დაიძახებს გაუმარჯოს ნატოს. პოლიტიკური პატიმარი 212 საკნიდან ფიქრობს, რომ შესაძლოა ივანიშვილმა შიგადაშიგ სიტუაცია დროებითი კომპრომისებით განმუხტოს. მაგალითად, პოლიტიკური ტყვეების გათავისუფლებით დასავლეთი დროებით მოატყუოს, რაც საბოლოოდ საზოგადოებაში კიდევ უფრო გაზრდის ივანიშვილის დაუმარცხებლობის რწმენას და ისედაც ღრმაში და პოლიტიკურ ფრუსტრაციას კიდევ უფრო გაამყარებს. და რა უნდა დაუპირისპიროს ასეთ დროს საზოგადოებამ ოლიგარქის პოლიტიკურ თამაშებს? Იმედი ბოლოს კვდება. Ნამდვილად არ არის სასოწარკვეთის მქმობი ქრისტიანული მაქსიმა. Ეს გადმოქართულებული რუსული მართლმადიდებლური პროპაგანდისტული ჰიპერტექსტია. Დიახ, ძველი ანდაზების პროპაგანდაა, მათ შორის თანამედროვეობის კონტექსტშიც ფართოდ გამოყენებული. Იმედი ბოლოს კვდება, ეს არის ადამიანის გადართვა არარაციონალური და ირაციონალური უსასრულო მოლოდინის რეჟიმზე. ეს რეჟიმი კი აიძულებს და საკუთარი ძალების რწმენას კლავს. Იმედი საკუთარი უღონობის და მარცხის კონსტატაცია, საკუთარი ძალების ავთვისებიანი სტატუსკოს შეცვლის შესაძლებლობა ლობაში საკუთარივე თავის დარწმუნებაა. უმოქმედობას კი არასდროს მოაქვს პოზიტიური შედეგი. იმედი იმედგაცრუებით სრულდება. იმედგაცრუებას სასოწარკვეთა მოაქვს. სასოწარკვეთა კი ნამდვილად დამღუპელია ინდივიდისთვის და საზოგადოებისთვისაც. ამიტომ თუ გადარჩენა გვინდა როგორც საკუთარი თავის, ისე ჩვენი სამშობლოს, ერთმანეთს იმედი არ დაკარგო, იმედი ბოლოს კვდება, შეგონებით კი არ უნდა ვამხნევებდეთ, არამედ უარი უნდა ვთქვათ ყოველგვარ არარაციონალურ იმედზე. სხვაგვარად დაუძლურებული და ფრუსტრირებული საზოგადოება ვერ გა არღვევს ამ მოჯადოებულ წრეს, ვერ შეცვლის სტატუს კვოს. ეს კი ისაა, რაც ივანიშვილს უნდა. Მისია შესრულებულია. Და ბოლოს, გასაღები საზოგადოების ხელშია, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს, ეგუება თუ არა ქვეყნის რუსეთიზაციას. Სწორედ ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომ საბოლოოდ არა ივანიშვილმა, არამედ ქართველმა ხალხმა თქვას, მისია შესრულებულია. Მოკლედ, ყველაფერი ჩვენს ხელშია. ხელი გავანძრიოთ და გვეშველება. ვი მოქმედოთ და გადავარჩინოთ საქართველო. იმიტომ რომ ეს ისაა, რაც ჩვენ და ჩვენს ქვეყანას მის დასავლურ მომავალს სჭირდება. ვი მოქმედოთ, რადგან არავითარი უფლება არ გვაქვს, რომ ხელები ჩამოუშვათ, რადგან ისტორია მოითხოვს, რომ არა ივანიშვილმა, არამედ ჩვენ თქვათ, რომ მისია შესრულებულია.